Ოკუპირებული რეგიონი როიტერზე რუსი ჯარისკაცები სეპარატისტული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ საზღვარზე მავთულხლართების გავლებას აგრძელებენ. ამ სათაურით საოკუპაციო ზოლთან შექმნილ ვითარებას საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო პირველ სიუჟეტს უძღვნის როიტერის ინფორმაციით. რუსი მესაზღვრეების მიერ ღობეების აღმართვის შემდეგ ეგრეთ წოდებული საზღვრის მეორე მხარეს დარჩენილი მოსახლეობა გადარჩენისთვის იბრძვის. რუსეთი კი საქართველოს სეპარატისტული რეგიონების აღიარებაზე უარის თქმას ისევ არაპირებს. 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომიდან 5 წლის შემდეგ რუსი ჯარისკაცები საოკუპაციო ზოლზე მავთულხლართების გავლებას აგრძელებენ. როიტერის ცნობით რუსი ჯარისკაცების მოქმედება ადგილობრივი ქართული სოფლების მცხოვრებლებისა და საერთაშორისო დამკვირვებლების შეშფოთებას იწვევს. 79 წლის დავით ვანიშვილი ადმინისტრაციული სასაზღვრო ზონის მიმდევარი სოფელ ბობნევის მკვიდრეა. სააგენტო როიტერთან საუბარში იგი აცხადებს, რომ რუსი მესაზღვრების მიერ მავთულხლართების გავლების შემდეგ მისი ქონების დიდი ნაწილი სოფლის ტერიტორიას მოწყდა. 80 წელსა ვარ, 80 წელს 80 წელსად იქ ახცხორობ, 80 წელს გორის რაიონი, საქართველოს ხცხორობ, საქართველოს მოქალაქე ვარ. იმდას ეგ ვიჯექი და გამოიარეს და ხოლემ. ბაგაჟი თუ დაკუმენტი. ქაკვე დაკუმენტი, მოი დაკუმენტი, მოთ მოი დაკუმენტი და მოი დომგარი. დავით ვანიშვილსა და მის მეუღლეს საქართველოს პასპორტები აქვთ, რომელსაც სამხრეთ ოსეთისა და რუსეთის ადმინისტრაცია არ აღიარებს. პენსიონერი ცოლ-ქმარი ფიზიკური გადარჩენის დილემის წინაშე დგანან. იქითა საბურთი ცხოვრობენ პასპორტსა. რუსულის პასპორტსა, სადა გოქთე რუსული პასპორტი. შენი გვარი სამში ვარ, გო. აქ დავბედი. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია 200 დამკვირვებელთან ერთად საქართველოში 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მალევე განთავსდა. დამკვირვებლები ადმინისტრაციულ სასაზღვრო ხაზთან შექმნილ ვითარებას აკვირდებიან. During our IPRM's meeting some ვიცნობთ ოჯახებს, რომლებიც ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის სიახლოვის ცხოვრების გამო ცუდ დღეში არიან. ვისმეთ მათ ამბებს და ვფიქრობთ, როგორ დავეხმაროთ მათ ამ ვითარებაში. ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების შეხვედრაზე, ჩვენ ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებზე ვისაუბრეთ. მიუხედავად ჩვენი შეზღუდული მანდატისა, მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას საერთაშორისო საზოგადოებისაგან ელოდება. როიტერის ინფორმაციით, ივნისში რუსი ჯარისკაცების მიერ მავთულხლართების გავლების გამო ევროკავშირმა ღრმა შეშფოთება გამოთქვა. მონიტორები საოკუპაციო ზოლთან მცხოვრები მოსახლეობის პრობლემებს აღნიშნავენ. პენსიონერი ამირანი ომის დროს სახლის დაწვის შემდეგ სოფლის სკოლაში ცხოვრობს. ისინი სულ გადაწვეს და გარეკეს. წავიდნენ ამ წარ სახლებში, ხო ვერ იქნებოდნენ და ჩვენ ცეგრი ვართ აქ. აგერიქა ბინა და დაწვა. სოფლის სხვა მცხოვრებლების განცხადებით ომის შემდეგ სეპარატისტულმა ხელისუფლებამ სარწყავი რეზერვუარები ჩაკეტა. პირველ რიგში სარწყავი არ ხვი წყლის ხვრი. სასმენი წყალი. საერთოდ ომის შემ 2008 წლის შემდგომ ჩვენი ბაღები, მინდვრები საერთოდ არ მოწყულა. წყალი არ უნახია საერთოდ. სააგენტო როიტერთან საუბარში სადამკვირვებლო მისიის პრესპიკერი აცხადებს, რომ სამხრეთ ოსეთის საზღვართან მდგომარეობა გაუმჯობეს და რადგან ღია კონფლიქტის შანსები დიდწილად შემცირებულია, თუმცა ადგილობრივების მრავალი პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. But we are here to observe, to tell the world what happened. დიდ აქცენტს გადაადგილების თავისუფლებასა და ცხოვრების პირობებზე ვაკეთებთ, რადგან ღობეების აღმართვა მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებას დიდ დარტყმას აყენებს. ჩვენ არ ვართ საერთაშორისო ორგანიზაცია, მოსახლეობის პირდაპირ დახმარება არ შეგვიძლია. ჩვენ ვითარებას ვაკვირდებით, რომ ვუთხრათ მსოფლიოს აქ შექმნილი მდგომარეობის შესახებ. ასევე ჩვენი მთავარი ამოცანა ნდობის აღდგენა, კონფლიქტის მხარეებთან შეხვედრებზე მოლაპარაკებების პროცესს ვეხმარებით, რათა ცხოვრების პირობების გასა უმჯობესებლად პრაქტიკული გადაწყვეტილებები მივიღოთ. Confidence building. როიტერის ინფორმაციით, ევროკავშირის საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარს უჭერს და რუსეთისაგან მხარდაჭერილი სეპარატისტული რეგიონების დამოუკიდებლობას არასოდეს აღიარებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა, რომელმაც ქონება რუსეთში დააგროვა, ქვეყნებს შორის ურთიერთობების დათბობის ნიშნები გააჩინა. პარალელურად ივანიშვილი შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან ურთიერთობას პრიორიტეტად დასახელებს. ომის შემდეგ რუსეთმა საქართველოს სეპარატისტული რეგიონების დამოუკიდებლობა აღიარა, რომლის გადადგმასაც იგი არ აპირებს.